მაშემდეგ რაც ევროპარლამენტმა მიიღო შეჩერების მექანიზმი, ითქვა რომ ფაქტობრივად უკვე ერთი ნაბიჯი დარჩა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციამდე. რას ნიშნავს ამ შეჩერების მექანიზმის მიღება და რა გზა დარჩა საქართველოს გასავლელი უკვე აი ამ მნიშვნელოვან ნაბიჯამდე? ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები ვნახეთ ჩვენ აი ამ ბოლო დღეების და კვირეების განმავლობაში. როგორც მოგეხსენებათ, შეჩერების მექანიზმი იყო პრინციპში ერთ-ერთი დამაბრკოლებელი ფაქტორი ვიზა ლიბერალიზაციის მიღებამდე და აი ამ პროცესში და ამასთან დაკავშირებით უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული არის, როგორც მოგეხსენებათ, და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროგრესი არის. ჩვენ მოვისმინეთ ძალიან მრავალი და ბევრი ისეთი მხარდამჭერი განცხადება ჩვენი ევროპელი ლიდერებისგან, ასევე პრემიერ-მინისტრი და საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფებოდნენ ბრიუსელში, სადაც ნახეთ თქვენ თუ როგორი გამოხმაურება ჰქონდა ზოგადად ევროკავშირის ლიდერებისგან საქართველოს მიმართ ხარდაჭერას და ზოგადად საქართველოს რეფორმებისა და ყველა იმ წარმატების რეფორმების მიმართ და იმ წარმატებით გატარებული რეფორმების მიმართ, რაც საქართველოს ხელისუფლებამ გაატარა წლების მანძილზე. ასე რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი ფაქტი არის. რადგან რომ არა ეს დემოკრატიული რეფორმები, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ წამოიწყო არადეკლარირებულად, არამედ ფუნდამენტურად მიზნად დაისახა, რომ დემოკრატიული ინსტიტუტები ჩამოეყალიბა ბებინა ქვეყანაში, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი წინაპირობა იმისა, რომ დღეს რომ ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციაზე ვსაუბრობ და უკვე ძალიან ახლოს ვართ ჩვენ უკვე აი ამ პროცესთან, ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განმაპირობებელი ფაქტორი იმისა, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად უახლოვდებით ევროკავშირს. ვიზა ლიბერალიზაცია ზოგადად, როგორც აღნიშნე კონკრეტულად მე თარიღებისგან, რა თქმა უნდა, თავს შევიკავებ ახლა ამ ეტაპზე, მაგრამ ვიტყვი იმას, რომ ახლოს ვართ უკვე შეჩერების მექანიზმი, რაც იყო, ასე ვთქვათ, გაიწელა დროში, ასე ვთქვათ, გარკვეული პირობების და პრობლემების და გამოწვევების გამო რეგიონში, თუმცა ეს საქართველოსთან არანაირად არ იყო დაკავშირებული, ესეც ძალიან მკაფიოდ აღნიშნა არაერთხელ ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა. ეს ნაბიჯიც, ანუ გადაილახა შეჩერების მექანიზმთან დაკავშირებით უკვე ფაქტიურად აღარანაირი კითხვები აღარ ისმის და შემდეგი ეტაპი არის ის, რომ უკვე უნდა დაველოდოთ ვიზა ლიბერალიზაციის, კონკრეტულად ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, როდის მიიღება გადაწყვეტილება. ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ ამ ეტაპზე ალბათ ყველა საინტერესებს თარიღი, იმიტომ რომ ეს ამ კითხვას სვავს ყველას, როდის იქნება, როდის გადაწყდება ეს საკითხი. არა, ერთი თარიღი ითქვა, თუნდაც იგივე, მაგრამ უკვე იანვრიდან შეიძლება საქართველოს მოქალაქეებისთვის გაიღოს ევროკავშირის კარი. მე გამომდინარე იქიდან, რა ტენდენციასაც ვხედავთ ჩვენ დღეს, რა პროგრესსაც მივახციეთ აქამდე, რა შედეგიც გვაქვს ჩვენ დღეს, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საკითხი პოზიტიურად, უკვე ჩვენთვის პოზიტიურად გადაწყდება მალე. თუმცა მე მაინც ამ ეტაპზე ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვი, ეს იანვარი იქნება თუ თებერვალი იქნება. მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვართ ახლოს ამ საბოლოო გადაწყვეტილებასთან. ანუ მთავარი ნაბიჯები გადადგმულია, პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია და ეხლა დარჩა მცირე ტექნიკური საკითხები, რომელიც უნდა გაიარონ ევროკავშირში და ამის შემდეგ უკვე საქართველოს მოქალაქეები შეძლებენ უვიზოდ მიმოსვლას ევროკავშირის ქვეყნებში. ამ შემთხვევაში რას მოუტანს ეს საქართველოს მოქალაქეებს, რას მოუტანს ეს ქვეყანას და შემდეგ მინდა კითხოთ უკვე რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს საქართველოს მოქალაქე თუ ნებისმიერი ადამიანისთვის, ესე ვთქვათ, ეს უპრობლემოდ მხოლოდ აიღებს ბილეთს და შეძლებს თქვა ნებისმიერ ქვეყანაში წასვლას. რას ნიშნავს და რას მოუტანს ეს ჩვენს ქვეყანას? ჩვენ ევროკავშირთან უკვე წლების მანძილზეა ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ და განსაკუთრებით გასული რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენი ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდა და კიდევ უფრო მეტად სტრატეგიული გახდა. ეს არის ასოცირების შეთანხმება, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის DCFTA, ღრმა და ყოვლისმომსველი სავაჭრო შეთანხმება და ნუ ვიზა ლიბერალიზაცია, ცხადია, ამაზე უკვე ბევრი ვისაუბრეთ. ჩვენი ასეთი სტრატეგიული მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ევროკავშირი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და არაერთ ფორმატში
ბრიტანეთში თანამშრომლობ ძალიან აქტიურად. თუმცა ვიზა ლიბერალიზაცია რას ნიშნავს? ჩვენ გზას უხსნით ჩვენს მოქალაქეებს, რათა უფრო მეტად ეზიარონ ევროკავშირს და ასე ვთქვათ, ევროკავშირი უფრო მეტად გაიხსნას კარი ევროკავშირისკენ ჩვენი მოქალაქეებისთვის. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ევროპული არჩევანი არის ჩვენი ქვეყნის ისტორიული არჩევანი. ძალიან კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ინტენსიური ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაკავშირებს ჩვენ, შეიძლება თითოეული მოქალაქე ამ სიკეთეს ყველა მათგანი ვერ აღიქვამს თავის თავზე. სწორედ აი ვიზა ლიბერალიზაციით და კიდევ უფრო მეტად მჭიდრო ურთიერთობით უფრო ადვილი იქნება, გამარტივდება ეს პროცესი, რათა უფრო მეტად დაუახლოვდეთ ჩვენ ევროკავშირს და კიდევ უფრო მეტად აღვიქვათ და ჩვენს მოქალაქეებს გაუჩნდეთ უფრო მეტი განცდა იმისა, რომ ჩვენ ვართ ევროპის ოჯახის წევრი ქვეყანა. და ეს მხარდაჭერა, რომელიც იყო მანამდე ამ შეჩერების მექანიზმამდე და რომელიც ახლა უკვე დღეს გუშინ ისმის ამასთან დაკავშირებით, ნიშნავს თუ არა იმას, რომ საქართველო კიდევ უფრო უახლოვდება ევროკავშირს, ევროკავშირის შემადგენლობას, იმიტომ რომ საბოლოო მიზანი პრინციპში ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იმის, რომ საქართველო უნდა გახდეს საბოლოო ჯამში ევროკავშირის წევრი. ამ შემთხვევაში ჩვენ აი ამ თავარ მიზნამდე რამდენად ახლოს ვართ და რა მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს, რა რეფორმები უნდა გაატაროს საქართველომ იმისთვის, რომ გახდეს საბოლოო ჯამში რეალურად ლიანობაში აი ამ ევროპული ოჯახის რეალური წევრი. ჩვენ ეს პროცესი რა თქმა უნდა უკვე დავიწყეთ, ეს ხა რაზეც თქვენ საუბრობთ, რეფორმებზე. რომ არა ძალიან სწორი ხედვა ჩვენი ხელისუფლების, ძალიან სწორი და დემოკრატიული ხედვა თუ როგორ უნდა განვითარდეს დემოკრატიული ინსტიტუტები, მე ვთვლი, რომ თუნდაც საუბარი ვიზა ლიბერალიზაციაზე ალბათ არც იქნებოდა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ როდესაც ევროკავშირმა და ჩვენმა ყველა სტრატეგიულმა პარტნიორმა, ჩვენმა საერთაშორისო საზოგადოებამ დაინახა ჩვენი ხელისუფლების ასეთი სწრაფვა, არამხოლოდ დეკლარირებული, არამედ საქმით დამტკიცებული დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებისადმი, შესაბამისად რაც ნიშნავს, რომ ეს არის მათი ევროკავშირის მთავარი ღირებულება, ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტების შენება, ეკონომიკის განვითარება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ ის მიმართულება, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ ძალიან წარმატებით მიმართულება და რეფორმები, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ ძალიან წარმატებით გაატარა და არის და გრძელდება, კიდევ სულ სხვა ეტაპზე გადავა კიდე ჩვენი ურთიერთობა, ისევ და ისევ ასოცირების შეთანხმების გათვალისწინებით გრძელდება ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რა თქმა უნდა, და აი ეს სწორედ სწორი რეფორმა, რასაც ძალიან ხშირად ხას უსვამ, სწორი დემოკრატიული ხაზი, რაც ჩვენ გვაქვს აღებული, კიდევ უფრო დაგვაახლოვებს ჩვენ ევროკავშირთან. რაც შეეხება თქვათ მოქალაქეებს და მათ რო იგრძნონ აი ეს ასე ვთქვათ სიკეთეები ევროკავშირისგან, ცხადია, ეს არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რისთვისაც ჩვენი ხელისუფლება და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ამისთვის არის სწორედ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რასაც ქვია სტრატეგიული კომუნიკაცია. სტრატეგიული კომუნიკაცია მოიცავს იმას და ზოგადად კომუნიკაცია ჩვენს მოქალაქეებთან და პარლამენტი, როგორც მე პარლამენტარი ახლა ჩემ როლს ძალიან დიდ როლს ხედავ, როგორც ჩემი ასევე ჩემი კოლეგების, რომ ძალიან სწორად ავუხსნათ ჩვენს მოქალაქეებს თუ რა რა სიკეთე მოაქვს ევროკავშირს, რა სიკეთეებს შეიძლება ვეზიაროთ. ყველა მიმართულებით ეს განათლება იქნება, კულტურა იქნება, ბიზნესი იქნება, თუ დემოკრატიული მხარე იქნება ევროკავშირის, რაც ჩვენ, რა თქმა უნდა, არის ჩვენი ასევე ჩვენი ღირებულებები და ვიზიარებთ ამ ყველაფერს და აი ამ კომუნიკაციით კიდევ უფრო მეტად გავამყაროთ და გავაძლიეროთ აი ეს ჩვენი სწრაფვა ევროკავშირის ინსტიტუტებში და სტრუქტურებში. და მაშინ, როდესაც უკვე საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაცია დამტკიცებული იქნება, ყველა დონეზე მიღებული იქნება ეს გადაწყვეტილება, ამ შემთხვევაში ვთქვათ, საქართველოს მოქალაქე რა მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდეს იმისთვის, რომ მან თავისუფლად შეძლოს ევროკავშირის მასშტაბით მოგზაურობა?
ის რომ ბიომეტრიული პასპორტი უნდა ქონდეთ, ის რომ დარღვევები არ უნდა ქონდეს ჩვენ მოქალაქეებს იმისთვის, რომ შევიდნენ შენგენის ზონაში, ну ეს ცალსახად ესე არის, ხომ? თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და დარწმუნებული ვარ, ესეც იქნება, როდესაც უკვე გადაწყდება ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, რომ შესაბამისი ჩვენი ინსტიტუტების სწორ კომუნიკაციას და კამპანიას წარმართავენ, რომ მაქსიმალურად ამომწურავი ინფორმაცია ქონდეს ჩვენ მოქალაქეებს, თუ როგორ უნდა გადაადგილდნენ ევროკავშირის ქვეყნებში. და ერთ-ერთი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ ვიზა ლიბერალიზაციის ისიც არის, რომ, ну, სხვა ფაქტორებთან ერთად ისიც არის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით მცხოვრები, საქართველოს მოქალაქეებისთვის, ვისაც აქვს საქართველოს პასპორტი, იქნება ეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები თუ დანარჩენ ტერიტორიაზე მცხოვრები, მათთვის ღია იქნება. რა თქმა უნდა, ეს ღია იქნება და ეს არის კიდევ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი და სიკეთე, ასე ვთქვათ, აი ამ პროცესის. და ახლა ამ ადამიანებისთვის იგივე შერიგების პროცესი იქნება, ვთქვათ, მოლაპარაკების პროცესი, ანუ შეხვედრების პროცესი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თალსახად. მათთვის რაღაცა ერთგვარი სტიმული იქნება, რომ ამ მოლაპარაკებას სტიმული იქნება, სწორედ ის, რომ შესაძლოა ჩვენ აი ამ სიკეთეებზე ვსაუბრობთ, ცხადია, მთავარი მიზანი არის ის, რომ ყველა ჩვენს მოქალაქეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან ცხადია, ყველა ეზიაროს აი ამ სიკეთეს და აი ამ სარგებელს, რასაც მოაქვს ევროკავშირთან ასეთი მჭიდრო ურთიერთობა.